გამარჯობა მეგობრებო, საღამო მშვიდობის, ისევ დავბრუნდით ჩემს სამზარეულოში და ჩვენი სტუმარია დღეს. ბატონი Oto Nemsadze. არა ბატონი. არა ბატონი. ესე იგი, დღეს რა მინდა გავაკეთო. რამდენად ვიცი შენ ხარ გოლი? არა, ამა. გორიდან კაცი და მე მინდა რომ ცადო კატლეტი. იმიტომ რომ ამბობენ თქვენთან ძალიან. იცი რა არის? ძალიან თამამი განაცხადი გაქვს. აი ესე რა. კრიტიკა თვლი არის რომ გაზრდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. გონია მე ჩემი იმიტომ. დავაი, ჩვენიერი და მოკლედ ზადვარო მოგეხმარო და კრიტიკებენ და გვეთქვიან რამდენად კარგ კატლეტს ვაკეთებ. და პიურეს. არა მე კი გორს უკავშირდება ეგეც, იმიტომ რომ კატლეტს უკავშირდება პიურე ხა. მე ვიცი რომ ვაშლიც უკავშირდება და ვაშლისგან მე გაგასინჯებ ძალიან გემრიელ სოუს ხორცს. არ მოგატყუებთ მეგობრებო. ეს ბიჭი აი რაღაცებს აკეთებს. ესე იგი, მე რამდენად ვიცი, მოდი დავიწყოთ იმით. ხორცი უნდა იყოს ორჯერ გადარებული, რაც უკვე გავატარეთ, კარგად გავატაროთ და უნდა იყოს 30% ღორი, 70% საგონლის ხორცი. ეგ უკვე მომწონს, რომ ნაკლებია ღორი. ეხლა ეს გრამაჟობით მიარუცი, ვარდოს უნდა ვკითხო მაშინ დამურეკო. პროცენტულობით, ხო? გრამაჟობით არ გვინდა, მაგრამ პროცენტულობით, ანუ დავუშვებ კილოზე, გინდა 300 გრამი რა. ხო, მე ანუ მომხრევა საქონლის ხორცის ზოგადად და გამიხარდა. შემდეგ მე რაც ვიცი, რამდენად ვიცი, ხახი უნდა იყოს ძალიან კარგად გატარებული, ან ვერ ყავს არაფერი. ბელტებად რო. კი, აი ნახე როგორ ჩავწერი, თქვენი რომ გავატაროთ. ეს არის ხახი, პილპილი, ხო. და არის მარილი. და მე რამდენად ვიცი, მეტი არაფერი არ უნდა უქნა ამას, იმიტომ რომ სუნელები ხო. მაგრამ გონი წვის პროცესში უშვებიან ხოლმე, როგორც მე მახსოვს, ცოტა წყალს. კი, ბოლოს რო ამოატრიალებ, ხო, ოღონდ უნდა იყოს კაი შეკვილი, რომ არ დაიშალოს იმ წყალში. ამიტომ ძალიან კარგად უნდა გადაზიოთ ეს ხორცი, გინდა? მოგიხართ ეს არის ბუნებრივი ტყლარწი. Yes. ვიყიდით რაღაცა გენმოდიფიცირებულ ტყლარწებს, იყიდეთ ფარში საქონლის მეგობრებო და ზილე ზეგდილა. სანამ მთელი ამბავი დაიწყება, ვაშლი არის ესეთი რაღაც. ვაშლის ზოგადად соусები ძალიან უხდება ღორის ხორცს. ვა. ხო. იმიტომ რომ, ეგრე გამოვიდა. გემოზე ჯდება. და ევროპაში ძალიან პოპულარულია სხვადასხვა ვაშლის. არა და ვაშლა ჩვენ მარტო წვენისთვის სადაც მის ფილმი ვიყიდეთ. ხო, ახლა ნახავ. იქნებ მოგეწონოთ და მე სულ ვაშლის соусები გავაკეთებ გორში. როდემდე ვათრიოთ ეს ქვეყანა ევროპისკენ კი აღარ ვიცი. ვაშლი უნდა გავწმინდოთ, ყველობრივად. მოვაჭრათ ყველანაირი კუნთი. რა ზედმეტი გვაქვს საჩი შენამზადებს საჭმელს. არა, ჩემი მეუღლე ამზადებს, ჩემი ძირითადად მეუღლე ამზადებს, მაგრამ როცა ხორცს ეხება საკითხი, მძიმე საჭმელებს რა. კი ბატონო. ხშირად მეც ჩავდივი, იმიტომ რომ შემიძლია. არა, მზარეულობა შემიძლია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლები მარტო ცხოვრობდი და ჩემი თავისთვის სულ მევიკეთები საჭმელი. შეიძლება რაღაცა იმებს ვერ ვაკეთებ. მაგრამ არის რაღაცა 1-2 კერძი, რომელსაც ძალიან კარგად მომზადებ და ბევრს უყვარს ჩემი მომზადებული. თევზს ვაკეთებ ძალიან კარგად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თევზაობ და ზღვის პროდუქტები ძალიან მიყვარს, თან აი ბოთლი რო ჩააგდო პლასმასის წყალში 1-2 თვე და ხავსი მოვიდოს იმასაც შეიქა. ეს ელარჯის კონსისტენციამდე მივიყვარე და ეგრე კი, ეს უნდა შეეგრას როგორ, იცი, აი თითქმის არ უნდა კონდეს აირი, შეგნდა ეს მასზე გადაზელილი ელარჯიით უნდა იყოს, კი ბატონო. ამას კიდე გაატარებ და თუ გინდათ მართლა სამჯერ გაატარეთ, არ არის პრობლემა. თავარია შეგრული იყოს ხორცი. აბა შენ რა გონია, მე როძილის 6-ზე მივიდივარ. ზელ იმ რესტორნებში. თქვენთვის ზელ. უნდა გვაქვს ნიორი, ეგეც ცოტა შემიძლია ჩაგიჭრილო შეგნეთ. აგეში ნიორი. соусისთვის რას ვაკეთებთ? ერთი ქვაბი გავაცხელოთ. შეგნით ჩავყაროთ. ეს ბოლომდე. ბოლომდე ჩემ. ჩავყარეთ ვაშლი. შენ გენაცვალი. ნახე რა შუა შევორს. აჰა. და ვიწყებთ ამ ვაშლის ხარშვას. და ცოტა ძმარი. ძმარი. ეს კაი. და ხარშავ. ცოტა მარილი ჩი. არ არის ეს ხო ღვინის ძმარი. არა, ეს არის ბრინჯი, აი. ყველას აქვს ნიჭი, არ აქვს მღერი, ცეკვავ. გარბაში დადიხარ. თუ სუნზე ცნობ რაღაც გემრიელს, ესე იგი ნიჭი გაქვს. არა, ვაშლის ძმარი არა. არა, ეს არის ბრინჯის ძმარი, ხანდახან. მაგარი სუნი. ბრინჯის ძმარს აქ რა, იცი, ოდნავ უფრო მსუბუქია, ვიდრე ჩვეულებრივი ჩვენი ღვინის ძმარი ან ვაშლის ძმარი და აქედან გამომდინარე უფრო ისეთ გემოსადავს.
შეგვიძლია დავისვენ. როუში რო ცხოვრობდი, სმერტ მასკალა ეგრე ქვია რა, რესტორანს. ყველაზე მონახულებადი ეს რესტორანი ევროპაში და იქ აქვს ეგეთი კერძი, ანუ სანგარია რა, მეორე მსოფლიო ომის დროინდელი პონტის რესტორანია რა, თავისი რაღაც ეს რკინის თებშები და უხეშად გექცევიან შიმითმეტანები. ხო, ჯარის ხაზარმულზე ხარ რა. ვსო, მივხვდი. ძალიან საინტერესო რესტორანია, ვინმე თუ მოხვდებით, აუცილებლად ეწვიეთ კლიპს და მალე დამთავრდება ალბათ უკრაინაში. Цели самбебита, да? Ки. Украина. Мы ведь можем размовлять по-украински. На правде, ну то даєш. Я 10 років прожив у Львові. До видання, друзі. До побачення. До побачення. Хіко, егеті, пів метра ковбаса. Егрети, ра? ნახევარი მეტრი კალბასი უკაცრავად. ზეხ. ხო, რა, ეგ არის თავარი კერძი. და მოდის კიდე ოჰირკის მედო. მე ვერ წარმომედგინა რომ ეგ იქნებოდა გემრიელი. ამერიკაში არის შემწვარი ჯომიტრი, გიჭამია? კი, კაცო, ძალიან მაგარი. ხო და ეხლა ვერ წარმოვიდგინე რომ ამ თაფლიან წყალში ჩადებული კიტრის მწნილი იქნებოდა კარგი, აი რატო უნდა მომიდეს თავში კიტრის წნილი და თაფლი. გავაკეთოთ და ნუ აი რაღაც საოცრება და ის ნახევარი მეტრი ძეხი შემწვარი ეს თუ რაღაცა მოდის დიდი ლანგრებით რა. ესე იგი რა ხდება ეს ვაშლი ეხლა იღებს ამ ძბარს თან რბილდება რა გვაში. ნახე ჩემი რკინა როგორ შედის რეაქციაში ძმართან. და წყალიც მივეცი. აი, ეს იხარშება. სად ვართ? კარტოფილი. დავტალოთ კარტოფილი გინდა? თუ. და ის არა, გვაქვს ხრუწუ. ხრუწუ გვაქვს. ჩვენ ყველაფერი. შენ ამას ისე ხმარო? მე რომ მიკროფონს ხმარავდა. ზუსტად. ეხლა ჩალა კარტოფილი და ამ კარტოფილს მოვხარშავთ, გავაპირებებთ მე. გავაკეთოთ გემრიელი პიურე. ეხლა ეს ვაშლი საკმაოდ დარბილდება, დაწყდება. ცოტა დავუმატოთ სიცხარე, მე გამოვიყენებ მწვანე ტობასკოს უსმენთ. უეგა გულში არ ვიცით. ეს არის ერთადერთი არა ქართული ჩემი ინტერპრეტაცია. გაია. ეს რო დაშრება, კიდე ცოტა წყალი დავუმატოთ და გამოვხსოთ ტემპერატურა. აი, ოდნავ სადღაც 30 გრამი. აი, ეს და იმის სუნი აზდის. ბარბეკიუ соуსის. ხო. იმიტომ რომ ამაში არის ძალიან ბევრი სხვადასხვა წიწაკა კონცენტრირებული. და გაძლევს და თან კონსერვანტი, რომელიც აი რაღაცა ქილის ეფექტს გაძლევს. მაგრამ გემოვით სხვა. ხო, არა, მიხრი რა ის შენ. კარტოფილი მოიხარშა, ბატონო. ეს უნდა იმოსკო? ეს უნდა იმოსკო. აუ მე პიურეში ვტოვებ ცოტა წყალს. ხო, კარგი კონსისტენცია. ასე ტყუილი ვიცი. კიდე რთული ქვეწყოფილი წინა დადები. პიურეში ვამატებ კარაქს. იქ აია. ზეი? აგიცმა. ბევრი არ მოგივიდეთ, ძალიან თხელი გამოვა. ამიტომ ცოტა. თავისუფლად და ჯوار ყოფილა რთული ეს სამზარეულო იდეას გეფიქრე. რაღაცები თუ იცი? რაღაცები თუ იცი რა, მე უკვე რაღაცები გიმარტივდება. სიმღერაც ეგრეა. ამას 7 საათი მოვანდოვებდი, ეხლა მე დამეჭყლით. ას მოხო ხლობ და всё პიური აქვს თან ძალიან ძეს. ზოგადად ჩემს საყვარელი სამზარეულო ინსტრუმენტი არის კოვზი. კოვზი. არ მიყვარს 1000 რაღაცით. მოიცა მარილი. არა, ნახე, მინდა გასწავლო. კედელზე გავუსვი ესე. ნახე. ხო. აი რე. ძირზე და კედელზე და მე რომ გავუსვი ამის ეგრე გადმოვასხლე და ის დაბლა უსვამს. ნუ ეხლა მე რომ მიკროფონი ავიღო შენს მეთქი, შვილო. ესე გადმოვატრია. ნუ ეგ პატარა მა. არა, იგივე. აეროვანი, პაპუკი, მარილზე გასინდეს აუცილებლად. გილბილი გიყვარს. მე ყველაფერი. ისეთ რაღაცებს აკეთებ ხა, რაღაც მაჭამოს აუცილებლად იმასაც ჩეკი. მარტივი და მაგრამ ანუ მაგასაც ხო ის უნდა რა, რაღაც რა. აია. ჯორემს არ გვაქვს შეგვიძლია გადავდოთ და გადავიდეთ. ის აღმატებულება ხორცი მეგობრებო. მეც. კვილი. უნდა დავყავოთ კვილი ჯერ. ხო, მიდი აბა 100 გრამი. ეგ არის 100 გრამი? ეგ არის 100 გრამი. ეხლა რა არის? პირველი აი ეს მოძრაობა, რომ კარგად შეიკროს. გავარია მივიღოთ ესეთი ერთგვაროვანი კლიანი მასა ჰაერით გარეშე.
რაღაც ხმარი. Oh Lord, would you buy me a Mercedes Benz? My friends all drive Porsches, how to hide from them. Oh Lord, you delivery a tail on X-ray. Oh Lord, would you buy me a Mercedes Benz? Yes, very Jenny Joplin's. Oof. Ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სიმღერა. ჩემიც. აი ეს ნახეთ. არ უნდა კონდეს არანაირი ნასურები, არაფერი. უნდა იყოს ესე პრიალა, კარგი, ზრუღალა. Yes. და მე უნდა დავფრთხილოთ კარგად. აი ეს ქულში ამოვალოთ. ძალიან თხელი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ უნდა შეინარჩუნოთ შენი ჩვენი. და გადავდოთ. აი ნახე, ახლა უყურე, ნახე შენი. აი გორი და თუ ხარ იცი რა. ეს მაგარი რამეა. მე ეს მომწონს. ეს არის უფრო ესეთი. შიგნით ჰაერი არ რჩება. ო. ესე იგი რა ხდება? ეს ხო დავასტოპეთ. ეხლა გავშინჯე ცოტა პატარა ღვინა მოხდება მე ასე მგონი. მოდი ცოტა ღვინა მივცეთ, კიდე ავადუღოთ ცოტა. და ღვინის პონტი რა არის? ალკოჰოლი უნდა ამოვიდეს. რა უნდა ავიღო, რომ სიმჟავე ძალიან მძაფრი გავიდეს და გადავაბლენდოთ კაი. ცოტა ხანი გადავდოთ ეს უკან, მოიდუღოს თავისთვის, ამოდუღდეს და ჩვენ მანამდე მივხედოთ ჩვენს კატლეტს. დავადგათ. კარგად გავაცხობთ, ახლა. გვინდა ცოტა ზეთი. ცოტა ზეთი ნიშნავს ცოტა ბევრი ზეთი. იმიტომ რომ ხდება ზეთი ამ კატლეტს. ცოტა უნდა იდოს ამ ზეთში. თუ გორული გვინდა. თორე ისე არ შვება. დავალოდოთ გაცხადოთ. Ding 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 ding. Hey, what's the man? აი დაიწყო ბოლოა, თაფავ. აი მას. და დავალაგოთ იგი რაკეთ. კამერაზე. მიშინ. პრინციპი რა ეს შენგან რო დადებ რა შენ არ გიცნო. იგივე ეს. გერბავ. ხო. მერე ეს ხარ შეიძლება გადავავიაროთ, ყავს დავუმატე და დავაფოროთ თავი. სანამ ეს იწובה, ეს უკვე დადუღდა. დადუღდა თავი. ო. და ჩვენ გვინდა რომ ეს ცოტა ჩავაბლენდერო. და დავუმატოთ კიდე მარილი. ჩემი გემოვნებით. და გვაქვს ესეთი კონსისტენცია. გადმოვატრიალოთ კატლეტი. ცოტა რომ შეიტოვა, დავუმატოთ წყალი და აირევებს ცხიმი წყალთან ერთად და მიიღებს ცოტა соуსის მაგვარ მასას. სანამ წყალს დავუმატებთ, მე განახებ აი ამ პიურის პრინციპს. დავუმატოთ ცოტა ოხრახუში. დავიღოთ პიურე, რაც გვაქვს. ლამაზად გადმოდის ტაფიტვე. ჩვენი соуსი. როგორ ფიქრობ, ზად არის? ზესტი. ეს იგი? უგეროშია. ხო არ გადაო. ცოტა გადმო. დავაი. გორის კატლეტი. ცოტა გორის კატლეტია, დიმუს კატლეტია. დიმუს კატლეტი. ჩვენი კატლეტი არის მზად მეგობრებო. შეჭამანდი და დიმუ რაღაც საოცრება ჩაიდინა. ნახავთ. მე კლარკვაში და კლეპვაში მიხმარე მარტო. გაჭრა რომ გენანია. გონ მართლა ვიდე. ეს პუნქტი შეიძლება რაღაცა რაღაცებებია. ზანდარარა. პირველი ნახოთ ჩვენი. აი ჩვენია. მე რა გავუშვა, ხედავთ მეგობრებო. სუსვენი. ოღონდ გადაო ვიდეო. მართლა ზანიბია. მეგობრებო, ჩვენ დღეს ამით გემშვიდობებით, კიდე კატლეტი გვაქვს საჭმელი. ძალიან კარგია. ცადეთ სახში. რეცეპტი მარტივია. მე უნდა ყოს იმართლებ. აი ზარა გორის კატლეტი, მაგრამ
ესეთი გემრიელი კატლეტი მე არ მიჭამია. შეურყობას არავის მივაყენებ, მაგრამ წავოდი მოწმო. მადლობა. ვიყურეთ TVC-ზე, ან გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი CULINARY, სადაც ვაკეთებ სხვა გემრიელობებს არცე.